იქნება თუ არა 2026 წელი ყველაზე ცუდი წელი კრიპტოსთვის. მეგობრებო, ამ ვიდეოში ვისაუბრებთ თუ რას მოველი მე პირადად 2026 წელს კრიპტოდან, კონკრეტულად ბიტკოინი და ეთერიუმიდან და გვექნება თუ არა ცუდი წელი და ისეთი ცუდი წელი, როგორც ყველა ფანფლუენსერი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით საუბრობს. ანუ რაც მე TikTok-ზე, Facebook-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე და ასე შემდეგ ხდება, არის შემდეგი. ბიტკოინი ახლა აღარ ვიყიდი, ან ვიყიდი, იმიტომ რომ ერთი წელი bear market-ში იქნება, ბერები გააქტიურდნენ, გამყიდვლები გააქტიურდნენ. აი, უბრალოდ კითხვა დავსვათ, ბერები გააქტიურდნენ რას ნიშნავს? ანუ აი მაგას ვხვდები ხოლმე, როცა ვიღაც საუბრობს, რომ ბერი გააქტიურდა, რას ნიშნავს ბერი გააქტიურდა? აი, დათვი გააქტიურდა, ეძინა, გაიღვიძა, ჭამს, ანუ ვერ ხვდები, იქნება თქვენ ამიხსნათ, რას ნიშნავს ბერები გააქტიურდნენ, იმიტომ რომ მე მართლა ვერ ხვდები. მე როგორც მესმის, ფასის მოძრაობა არის ის, რომ არიან მყიდველები, არიან გამყიდველები. ვინც ყიდის, იმიტომ რომ ან ეშინიან, პანიკაში ან ფული ჭირდება, სხვა ასეტებში ეძებს, ესე ვთქვათ, რენდამენტს, თუ ყიდიან, ბაზარი ვარდება. როცა ბაზარი ვარდება და მათთვის საინტერესო არის ყიდვა, ისინი ყიდულობენ და ესე ვთქვათ, ბაზარი იზრდება. ხო, ანუ ამ ბაზარს ამოძრავებს ხალხი, ამოძრავებს ემოციები, ამოძრავებ მე, ამოძრავებ შენ და ასე შემდეგ. ანუ ვიღაცამ ამიხსენით, რას ნიშნავს ეს ბერები თუ გააქტიურდნენ, ან ბერები ახლა მოგებაში არიან, ბულებს უგებენ, ერთი წელი დაუნტრენჩი ვიქნებით, ერთი წელი იმაში ვიქნებით, ამაში ვიქნებით. აი მე მგონია რომ მაისიდან, ივნისიდან, აგვისტოდან, სექტემბრიდან, იმიდან, ამიდან დაიწყებს ბაზარი ზრდას და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მაინტერესებს, საიდან მოდის ეგ ინფორმაცია, იმიტომ რომ მეც ძალიან მაინტერესებს ეს რაიმე inside info გაქვთ, რაც მე არ მესმის და ანუ კაცობრიობას არ ესმის და მარტო თქვენ სპეციალურ ადამიანებს გესმით და იცით და თუ რა ხდება, ანუ როგორ ვამიხსნათ და რო გამეგებინოთ, იმიტომ რომ ჩემ ცოდნამდე ვერ მოდის. ანუ მე მართლა შევეცადე რომ გამეგო, იმიტომ რომ როცა ესეთი ვიდეოები ხდება, რომ bear market-ში გადავედით, ბერები გააქტიურდნენ, ერთი წელი იმაში ვიქნებით, ამაში ვიქნებით, ანუ თან არ ამბობენ ის კონკრეტული ადამიანები, რომ რატო, რისთვის, რანაირად, რატო გონიან რომ ეს ექნება და შემდეგ ასე ვთქვათ, პრედიქტს აკეთებენ, როცა რაღაცის პრედიქტი არის უდიდესი სისულელი. ამ ვიდეოში, რა თქმა უნდა, მე განგიხილავთ თუ რას ფიქრობ მე რომ რა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს ანიშნავს რომ აუცილებლად მოხდება, მაგრამ მე ეს ყველაფერი შემიძლია საფუძვლიანად ესე ვთქვათ, ახსნა თუ რატომ მგონია და რატომ იქნება ისე, რასაც მე ვიტყვი, მაგრამ ანუ მოკლედ მე მინარჩევ მოგცეთ რომ ეგეც სისულელებს ნუ გაყვებით. ყოველთვის ამბობ რომ არავის არ უნდა დაუჭირო, არც მე არ უნდა დამიჯერო, არც სხვას არ უნდა დაუჭირო. თუ ვიღაც ამბობს რომ საშინელებები ხდება და ბერები გააქტიურდნენ და ბლა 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 და მე მაგალითად ვამბობ რომ 2026 წელი იქნება ერთ-ერთი საუკეთესო წელი ბიტკოინისთვის, ნუ ერთ-ერთი საუკეთესო თუ არ იქნება, მინიმუმ ამ წელს ნახავთ ძალიან კარგ ზრდას და ძალიან კარგ რენდამენტს დააფიქსირებ, ესე ვთქვათ, year to date, ანუ არა, year to date არა, ანუ წლიდან წლამდე, იანვრიდან ესე ვთქვათ, ამ წლის ბოლომდე გონია რომ დავხურავთ პლუსში და ბიტკოინი და ეთერიუმი გააკეთებენ კარგ ზრდას. და ამას არ ვაწერ არც ტრამპის ტარიფებს, არც იმას, არც ამას, ანუ ბაზარი მუშაობს მოთხოვნა და მიწოდებაზე. ყველა ბაზარი ეგრე არის, მოთხოვნა და მიწოდება. თუ არის მოთხოვნა და მიწოდება ნაკლები, რა თქმა უნდა, ფასი იწევს და პირიქით, ხომ? ამიტომ არანაირი ბულები, ბერები და ასე უნდა. ამ სისულელეს ნუ დაუჯერებთ, მეგობრებო და ის თქვაც მინდა რომ ნუ დაუჯერებთ ნურს, ნურს მე, ნურს სხვას, ნურს იმას, ნურს ამას, უბრალოდ ყველა სცენარისთვის იყავით მომზადებულები. თუ ახლა მაგალითად ბაზარი კიდე ქვემოთ წავიდა, იყავი მომზადებული, მაგრამ არ გეგონოს რომ ბაზარი ქვემოთ წავა, იმიტომ რომ ვიღაცამ თქვა, არა, ჩვენ ვიცით რომ ბიტკოინმა გააკეთა უკვე ძალიან დიდი კორექცია და ახლა თუ არ ყიდულობ და თუ არ გაქვს ნაყიდი, არის უდიდესი სისულელი, ხო? მოკლედ ჩემი ანუ პროგნოზები არ მიყვარს და არც იმას ვიტყვი თუ რამდენზე წავა ბიტკოინი და როდის წავა და ასე შემდეგ, მაგრამ მე თითქმის დარწმუნებული ვარ რომ ეს წელი ბიტკოინისთვის და ეთერიუმისთვის იქნება ერთ-ერთი საუკეთესო წელი, იმიტომ რომ რასაც წინა ვიდეოებში ვამბობდი update-ზე ზუსტად ეგ მოხდა, ზუსტად როგორც ახსნი რომ ლიკვიდობა, პანიკა, ყველას რომ ისე გონება და ზუსტად ბაზარი რო წავეწინ, ხო, ანუ ესეც მინდა გავიმეორო კიდევ ერთხელ რომ რახან ვიღაცა ვიდეოს იწერს, ტელეფონი აქვს და ისე ვთქვათ კამერაში ლაპარაკობს და რაღაც ასწავლად ხსნის რაღაცებს, ეგ იმას ანიშნავს რომ ის არის მართალი, მეგობრებო, აბსოლუტურად არა, იმიტომ რომ არ დაგავიწყოს რომ 90-დან 95%-მდე
ინვესტიციებში და ტრეიდინგში კარგავს ფულს და ამ 99 და 90%-ში ასევე არიან ის ფანფლუენსერები, რომლებიც ვიდეოებს წერენ. ამიტომ მეგობრებო, ამ ყველაფერს ნუ დაუჯერებთ და გააკეთეთ თქვენი გეგმა და უბრალოდ გაყავით თქვენ გეგმას. თუ თქვენი გეგმა იყო ის, რომ ბიტკოინი თუ დავარდებოდა 62,000, 60,000, 65,000 დაიყიდით, უბრალოდ უნდა იყიდო. That's it. გადავიდეთ ახლა ჩარტებზე და მოდი განვიხილოთ თუ რა ხდება ბაზარზე, რა მოხდება და რატომ გონია მე საერთოდ რომ ბაზარი წავაწინ. ნუ ეს რა თქმა უნდა წინა აპდეიტები მეგობრებო, ანუ ამაზე ლაპარაკი ზედმეტი არ არის, ანუ ზუსტად ერთ-ერთში ის ლეველები გაიდეს და რომელ ლეველებზეც მე ვსაუბრობ. ნახე ახლა რა ხდება მეგობრებო. ანუ ამოვიდი რომ აქ იყო ესე ვთქვათ კომპრესიაში ვაჭრობა არის ერთ-ერთი სახიფათო რამ, პლუს ამას თუ ჩამოვარღვევდით ამას ქვემოთ, ნუ არ უნდა აგვიღო ეგრევე შორტები, იმიტომ რომ აქ გქონდა ლეველი და აქაც გქონდა ლეველი და ამ მთლიანობაში ვიყავით ესე ვთქვათ range. ვნახეთ რომ ესე ვთქვათ ჩამოვარღვევთ ეს ლეველი, სადაც შეგეძლო აქ scalp short-ი შესულიყავი, რომელიც არ იქნებოდა ძალიან ხარისხიანი, იმიტომ რომ mid range იჯექი, მაგრამ ისიც გქონდა ნათქვამი რომ ბაზარი აქ ჩამოვიდოდა და მე აქ რა თქმა უნდა ვეძებდი ესე ვთქვათ ფასში ტრეიდს, რომელიც ანუ იდეალურად მოხდა ყველაფერი ზუსტად ერთ-ერთში წავიდა, რასაც საუბრობდი. მე ასევე მეგობრებო ბიტკოინს, ანუ ბიტკოინზეც ეს ბოქსი ტყუილუბრალოდ ხარ მქონდა რა და ესე ვთქვათ ჩახაზული, ანუ ზუსტად ის მოხდა, რაზეც მე ვსაუბრობდი მეგობრებო, ამიტომ ამას არ ვიცი. ეს არ არის წინასწარმეტყველება, ეს არ არის რაღაც გემბლინგი, ეს არ არის რაღაც მომავლის, რა ვიცი, სასწაულად დანახვა და ასე შემდეგ. ეს არის უბრალოდ price action-ი, ეს არის უბრალოდ ბაზრებზე შენ კითხულობ ხალხის ემოციებს, კითხულობ სად შეიძლება ხალხი იყოს პანიკაში, სად რა შეიძლება მოხდეს და ასე შემდეგ. ანუ მე ვიცოდი რომ აქ ბაზარი რო ჩამოვიდო და ტრამპი გამოვიდო და თუ ის ანუ ნუ ვინცა თქვა რომ აი ტრამპმა არ შეიძლება ისინი ტარიფები დააწესოს და ყველა ტარიფი გაუქმდება. ანუ კვირების წინ რო ვიღებდი მაგალითად აქ რომ გადავეყო, როდის იყო 11-26 არა 11 თებერვალს მაგალითად 12 თებერვალს კიდე როდის გადავიღე ვიდეო, აქ გადავიღე მე მგონი 18 თებერვალს რო დავდე ვიდეო ეს თქვა YouTube-ზე. მაგ დროს მე ვიცოდი რომ ეგ ნიუსი მოხდებოდა აქ მაგალითად და იმ ტარიფებს გავაქვეყნე და ბაზარი აქედან წავიდოდა, მაგრამ რა თქმა უნდა არ ვიცოდი, ხო, მაგრამ მე ვუყურე ფასს, მე ვუყურე price action-ს, ანუ ფასი აქ რო ჩამოვა. მე ვიცი რომ აქ არის მოთხოვნა და საერთოდ არ მაინტერესებს და აი ბოდიში და სუფეხებზე მკიდია, ტრამპი გამოვა, ირანს დაარტყავს იქ ის, იმას აფეთქებს იქ ის მოხდება. არ აქვს ამას არანაირი მნიშვნელობა. ყოველთვის ყველა ეძებს რომ რაღაც პასუხი მოუძებნოს თუ რატომ გაიზარდა. ეხლა წეღანაც ვიღაცა ერთმა ადამიანმა მომწერა რომ აი ნახე რა მაგარი ზრდა გააკეთა და რა კარგად დაემთხვა ტარიფები. ტარიფები აქ არაფერ შუაში არის. ეგ ნიუსი აქ არაფერ შუაში არის. რა თქმა უნდა ნიუსი შეიძლება იყოს რაღაც დამატებით კიდევ ესე ვთქვათ ზურგში ხელი კრას რო კიდე უფრო სწრაფად წავიდეს და ასე შემდეგ, მაგრამ ანუ ეს არის მოთხოვნა და მიწოდება. მე ეს ანალიზი რომ მქონდა გაკეთებული ამ დღეს და ამ დღეს მაგალითად ეგ ხო არ ვიცოდი რომ აქ ტარიფები მოხდებოდა არა. ერთადერთი რაც ვიცოდი არის ის რომ აქ იყო ლიკვიდობა, აქ იყო ესე ვთქვათ გახსნილი ორდერები და შესაძლებელი იყო აქ ესე ვთქვათ მოთხოვნა ყოფილიყო დიდი, რაც ბაზარი გააკეთებდა ზრდას და აქ ვეძებდი ამიტომ ტრეიდებს, ხო? მაგრამ ხშირად ახლა გადმოვალ და კიდე მინდა რაღაცა გითხრათ, იმიტომ რომ ამას ხედავ ხოლმე ყოველთვის. ყოველი ბიტკოინი ან ეთერიუმი არ აქვს მნიშვნელობა რაიმე ასეთის ზრდის შემთხვევაში ხოლმე ყველა ცდილობს რომ მოძებნოს მიზეზი. რატო გაიზარდა რისთვის გაიზარდა, ვინ რა თქვა, სად რა მოხდა, სად ეს ბლა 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 ბლა, ზოგი X-ია, ზოგი Facebook-ზია, ვიღაცა ეძებს რაღაც inside info-ს და ყოველთვის უნდა დასვა კითხვა. იპოვი თუ არა სწორ პასუხს თუ რატო გაიზარდა ეგ ერთი და როცა იპოვი არის თუ არა ის მართალი, იმიტომ რომ ყოველთვის მილიონი პასუხები არის ხოლმე ესეთ კითხვებზე. და მესამე არის დაგეხმარება თუ არა შენ ეს რამეში, ანუ დაგეხმარება თუ არა შენ საერთოდ ეს ნიუსი რამეში. მეგობრებო, ხშირად მითქვია და ეხლაც ვამბობ, რომ ნიუსები საერთოდ არ მაინტერესებს, ანუ როცა შენ ვაჭრობ, ნიუსები არ გაინტერესებს, იმიტომ რომ გაქვს stop loss-ი, გაისტოპე, მორჩა, შეგიძლია ესე ვთქვათ, თუ ტრეიდში შეგიძლია და ეგრევე გაისტოპე და იყო დიდი ფლუში, შეგიძლია ესე ვთქვათ, გადახედო თუ რა მოხდა, ნიუსი იყო თუ რამე დამატებით ინტერესისთვის, რომ გაინტერესებს რა მოხდა.
ანუ ესე ვთქვათ, შენ ტრეიდს, ესე ვთქვათ, შემდეგ journaling-ს რომ აკეთებ, შეგიძლია გადახედო თუ რა მოხდა, რატო გაისტოპე და ასე შემდეგ, ხო, ცუდი setup იყო თუ news-ი მოხდა და ასე შემდეგ. მაგრამ ამას არასდროს არ უყურებ ხოლმე, იმიტომ რომ შენ გაქვს stop loss-ი, გაისტოპი, okay, part of the game, move to the next. შემდეგ ტრეიდზე მიდიხარ, ხო? და როცა ჩვენ გვაქვს საუბარი ინვესტიციაზე, როცა შენ აკეთებ ინვესტიციას, short term-ზე ტრაპმა მადურო დაიჭირა თუ აიათოლის რეჟიმის ესე ვთქვათ, წინამძღოლს დაიჭერს თუ ირანს უნდა დაარტყას თუ ის სრუტე გადაკეტა თუ ის გაიზარდოთ ეს ამას არანაირი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. შენთვის, როგორც ინვესტორისთვის, ერთადერთი რაც არის რელევანტური, ეს არის ფასი. გაიაფდა, ანუ შენ თუ გჯერა ბიტკოინის რომ მომავალშიც იქნება და ესე ვთქვათ მზარდი ასეტი არის და 5 წელში და 10 წელში ის გაიზრდება და ის არის შექმნილი იმისთვის რომ გაიზარდოს და არის grow ასეტი, შენთვის არანაირი მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს ხვალდაზე გრას გააკეთებს ეკონომიკა და ვინ რა სიტყვის და ესე ვთქვათ თუ 2, 3, 4, 5 თვის როცა ბიტკოინი all time high-ზე იყო, შენთვის იყო საინტერესო და long term-ზე კარგი ინვესტიცია, მაშინ დღეს რატომ არ არის, ხო, როცა ეს გამხდარია 62,000, 60,000-ზე იყო ჩამოსული, ახლა მაგალითად თითქმის 70,000-ზე ვართ, ხო? შენთვის რელევანტური არის მხოლოდ და მხოლოდ ფასი, გაიაფთა, იყიდე, მორჩა, ამაზე მეტი, ესე ვთქვათ, ფიქრი და დავა და ანუ ესეთ მომენტებში საერთოდ არ უნდა იფიქრო, იმიტომ რომ უნდა გქონდეს გეგმა და მორჩა. მოდი გადავიდეთ ახლა მეგობრებო, ჩემო კამერამ გაჭირდა მე მგონი. მოდი ახლა გადავიდეთ ისე, ნახოთ, შუა კამერა. Okay, მოდი ახლა გადავიდეთ ჩარტებზე, მეგობრებო, ნუ ის ფაქტი, რომ ზუსტად ერთ-ერთში დაჯდა ის, რასაც მომოდი, ანუ ხედავთ, რომ არის it is what it is, ანუ ეს შეგიძლიათ გადახედოთ წინა ვიდეოებს, ზუსტად ერთ-ერთში არის, რასაც მე ვსაუბრობდი ბიტკოინზეც და ეთერიუმზეც. ამიტომ ამაზე მეც არ ვისაუბრებ, მაგრამ მოდი ახლა ჩვენი ჩარტები დავაცარიელოთ და ვნახოთ რა ხდება, რა გვინდა რომ მოხდეს, როგორ განვითარდა ფასი და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, აქ ვიცით რომ ჩვენ გვაქვს აქ სუპორტი. მოდი ამას წავშლი და უბრალოდ box დავხატავ, იმიტომ რომ ეს ვთქვათ clean level-ი მაინც და მაინც აქ არა გვაქვს, ამიტომ დავხაზოთ ესეთი level-ი. დავხაზოთ ესეთი level-ი. ახლა შეიძლება ბევრი ეიფორიაში იყოს და ვაუ, всё, დაიწყო bull market-ი და ასე შემდეგ, არა მეგობრებო, bull market-ი არ დაწყებულა და არც ის ვიცით იყო თუ არა ეს ბოდემი. როდის გავიგებთ რომ იყო თუ არა ეს ბოდემი, როცა ჩვენ გავარღვევთ მაგალითად აი ამ levels, მაგ შემთხვევაში ჩვენ გვეცოდინება რომ ეს იყო ბოდემი. ნუ რა თქმა უნდა, daily-ზე რომ გავარღვევთ ამას, ეს შეიძლება უკვე იყოს პატარა პოზიტივი, ეს ლოკალურად, მაგრამ რა თქმა უნდა, აქვე ეგრევე resistance ვეჯახებით, ამიტომ აუცილებელი არის რომ სიძლიერისთვის და ესე ვთქვათ სენტიმენტისთვის გავარღვევთ ეს თლიანი level და მაგ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვა რომ ეს იყო ბოდემი, იმიტომ რომ ბაზარი როცა ქვემოთ მოდის და ტრენდი შეიცვალა, ანუ ნახეთ, მოდი ესე ვქნათ, ბაზარი მოდის ქვემოთ, იცი რომ ეს არის ბოდემი. არის, იმიტომ რომ მან შეიძლება უბრალოდ ეს გააკეთოს, ხო, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მან გაარღვია ეს level-ი, ეს უკვე არის პირველი სინიალი იმის, რომ ეს შეიძლება იყოს ბოდემი, მაგრამ ჯერ არ დადასტურებულა, ხო? მან თუ აქ დაადასტურა და გააკეთა კიდევ higher high, მაგ შემთხვევაში შენ უკვე იცი რომ ეს იყო ბოდემი და ჩვენ ვაგრძელებთ ესე ვთქვათ ვატრიალებთ ლოკალურ ტრენდს და მივიდივართ უკვე აღმავალ ტრენდში, ხო? ამიტომ აქაც ზუსტად იგივე რამ არის მეგობრებო, ვიცით თუ არა რომ ეს აი ნახეთ რაც აქ დაგიხაზეთ, ზუსტად იგივე არის. ვიცით რომ ეს არის ბოდემი, რა თქმა უნდა ჯერ არ ვიცით, მაგრამ აქ ხედავთ რომ ეს არის უკვე daily-ზე თუ ეს drop-off-ი გავარღვევთ, მაგ შემთხვევაში ჩვენ უკვე გვეცოდინება რომ ეს არის პირველი სიგნალი იმის რომ ეს შეიძლება იყოს ბოდემი, მაგრამ იმისთვის რომ ეს ყველაფერი იყოს ესე ვთქვათ თვალსაჩინო და სენტიმენტმაც მოიმატოს, აუცილებელი არის რა თქმა უნდა აი ამ drop-off-ის გარღვევა, თან გვინდა კარგი გარღვევა, ძლიერი გარღვევა, იმისთვის რომ ესე ვთქვათ ბაზარმა გააგრძელოს მაღლასვლა და რას ველოდებით მის შემდეგ, ანუ რა level-ები შეიძლება გაიტესტოს, ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს აქ 78,800 79,000 პლუს მინუს. აქაც მაგალითად დავხაზოთ box-ი, ეს დავაკლოუნოთ, აქ დავხაზოთ. და იმ შემთხვევაში თუ ესეც გავარღვევთ, მეგობრებო, შეგვიძლია ვთქვათ რომ bull market-ი დაიწყო, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გავტესტავთ ესე $95,000 შემდეგ $105,000, მაგრამ შეგვიძლია თუ არა ვთქვათ რომ ეხლავე $105,000-ზეა, არა, რა თქმა უნდა, არა.
რა თქმა უნდა, ჩვენი ტარგეტი შეიძლება იყოს 105,000, უკრაინელი გვაქვს 113,000, მაგრამ მაგისთვის ჯერ რა თქმა უნდა ეს ლეველი უნდა გაირღვეს, ჯერ შემდეგ ეს ლეველი უნდა გაირღვეს, შემდეგ ეს ლეველი უნდა გაირღვეს და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტი იქნება ის, რომ ჩვენ ტრენდი შევცვალეთ, შეიძლება აქაც რა თქმა უნდა, შეიძლება აქ წარმოიქმნას ესე ვთქვათ, ესეთი დიდი რეინჯი და აქ ვითამაშოთ უბრალოდ პინგ-პონგი, ეს არავინ არ ეცის თავიდან, ვიცით რომ ჩვენ გვაქვს ლეველი, მაღლა ლეველი ქვემოთ და ვხედავთ რომ ეს ლეველი არის ძალიან ძლიერი, არ ამგონია რომ ეს ლეველი ერთ ჯერზე ისე ადვილად გავარღვიოთ. ამიტომ სრულიად შესაძლებელია რომ ეს თქვა პინგ-პონგი ვითამაშოთ და იმ შემთხვევაში რომ ჩვენ ამ ლეველს, იმ შემთხვევაში როცა ჩვენ ამ ლეველს გავარღვევთ, ძალიან მალე ვესტუმრებით 90,000 და შემდეგ ჩემი აზრით, ესე ვთქვათ, აი ამ მთლიან ბოქს, რომელიც არის 102,000-დან პლუს-მინუს 100,000-მდე, იმიტომ რომ აქაც მაგალითად ვამოვდით, რომ რაც უფრო დიდი ხანი ვიქნებოდით რეინჯში, ანუ რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი არის აქ ვაჭრობა და არ არის ასიამოვნო. ძალიან ცუდი პრეს აქშენი არის, მაგრამ იმას ვამოვდი, რომ ჩვენ ამ ლეველს რომ გავარღვევდით, რა თქმა უნდა, მომავალში გვეცოდინებოდა, რომ ეს ბოქსი გაიტესტებოდა, რომელსაც ვხედავ ზუსტად აი აქ ეს ფასი აქ უბრალოდ არ ჩამოვიდა და ამ ბოქს რომ გავარღვევდით, ისიც ავთქვი, რომ გვექნებოდა ძალიან კარგი დიდი ზრდა და ვხედავთ, რომ იყო იდეალური ზრდა, შემდეგ რიტესტი და შემდეგ კიდევ ზრდა. ახლა კიდე რა ხდება? ვინც ლაპარაკობს, ესე ვთქვათ, დაუნტრენდზე, ბერებზე, მერებზე, ინდოურებზე და იხვებზე ხო ვიცოდით რომ აქ იყო ეს ლეველი, რომელიც შეიძლება გატესტილიყო, არა? ნახე, აქ უკვე პლუს-მინუს 10% მოგებაში იქნებოდი, აქ რო იყიდით, ხო, თუ გეშინია მართლა ბერების, ანუ იყიდით აქ, რაღაც ნაწილს დააფიქსირებდი აქ, დააფიქსირებდი კიდევ აქ, ნახეთ 25% მოგება არის აქ. ანუ ეს ხომ ვიცით პლუს-მინუს, რა იმას ვერ ხვდები ხოლმე, შეიძლება მთელი წელი და მთელი საუკუნე თუნდაც ბერ-მარკეტში ვიყოთ, მაგრამ შენ გააკეთო ფული, იმიტომ რომ ესეთ დროპებზე ხომ მithumetes როცა კონფირმაციები გაქვს რომ ბაზარი შეიძლება წავიდეს მაღლა ესეთ მარკეტებზე წარმოიდგინეთ ხლა მოდი ახლა უბრალოდ გავზომოთ რა ვთქვათ რომ აქ იყიდე ხომ პლუს-მინუს 10% გაქვს აქ და ბაზარი ახლა აქამდე რომ ამოვიდეს ნუ მოდავგოთ 20%-ად წარმოიდგინე შენ რამოდენიმე თვეში აქ თუ იყიდიდი 20% რო გაგიკეთებინა თუნდაც ყველაზე ცუდ შემთხვევაში ავიღოთ რომ 15% ანუ არ დაელოდებ ანს და მაინც 20% 15%-ზე გაყიდე ხომ ანუ წარმოიდგინე მართლა ბერ-მარკეტში რომ მოხდეთ და მართლა კიდე კორექცია რო იყოს და მართლა კიდე ქვემოთ რო წამოვიდეთ შენ მაინც მოგებაში გამოყალ იმიტომ რომ აქ 15%-იან მოგებაში იქნებოდი რაღაცა ნაწილს გაყიდიდი და აფიქსირებდი მოგებას და აქ ისე ვიყიდით ხომ ნუ ეს არის უფრო swing trading-ი ეს ინვესტიცია აღარ გამოდის მაგრამ ინვესტიციასაც კარგი იქნებოდა იმიტომ რომ ყველაზე იაფად ყიდულობ ლოკალურად, ხო ამაზე მეტი სიაფე რა გინდა. ნუ მოკლედ ეს არის ის ლეველები მეგობრებო, ახლა რომ ეს გატესტვასაც ველოდები, რომლის გარღვევაც მინდა ეს გავარღვიოთ, რომ ბაზარი წავიდეს მაღლა და გავტესტოთ $78,000, რომელიც შემდეგ არ მგონია რომ ძალიან ადვილად გავარღვიოთ, მაგრამ ამის გარღვევის შემთხვევაში ისეთი firework-ი გვექნება, რომ გაგახსენებთ ძველ დროს კრიპტოში. ანუ ესეთი მწვანე ციფრებიც დიდი ხანი არ გვინახია, მაგრამ ისე ბრუნდება, ისე FOMO ბრუნდება, რაც რა თქმა უნდა მე როგორც ინვესტორს, ტრეიდერს ძალიან მიხარია. გადავიდეთ ახლა მეგობრებო, ეთერიუმზეც და ეთერიუმზე რა ხდება, ну ეთერიუმზეც ნახე ზუსტად. ну ეს ლეველი ჰაირიდან ხო არ მოვიტანე მეგობრებო, რა double time frame-ზე ჩავედი, შეგიძლიათ გადახვიდეთ წინა ვიდეოებზე და ნახოთ საიდან მოდის ეს ლეველი, რომელიც ანუ იდეალურად გაიტეს და ამაზე მეტი რა გინდა. ანუ აქ რომ გეყიდა, წარმოიდგინე ახლა უკვე პლუს-მინუს 15%-იან მოგებაში იქნებოდი. ну it is what it is. მოდი ახლა წავშალოთ აქაც ყველაფერი და ნახოთ რებს ველოდებით როგორ შეიცვალა ბაზარი და ასე შემდეგ. ну დღიურზე რომ გადავდივართ, აქ პირდაპირ ვხედავთ რომ აქ არის ეს ლეველი, რომლის გარღვევაც გვინდა. ეთერიუმის მაღალ ტაიმფრეიმს ცოტა სხვანაირად გამოიყურება ვიდრე ბიტკოინის. აქ მოდი ბოქს დავხაზავ. ამ ბოქს დავხაზავ. და აქ ძალიან ბევრი ანალიზის გაკეთებას არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ გვაქვს ლეველი მაღლა, ლეველი ქვემოთ and that's it. ну ეთერიუმზე უკვე ჩვენ გავარღვიეთ აქ ლოკალურად აი ეს რაც რა თქმა უნდა არის ძალიან კარგი უკვე ანუ ეს მთლიანი დროპი და ჰაი გავარღვიეთ ანუ აუცილებელი იყო ამის გარღვევა მაგრამ ესეც გავარღვიეთ და ესეც გავარღვიეთ რაც რა თქმა უნდა არის უკვე პოზიტიური ნიშანი აუცილებელი არის რომ შემდეგი დღიური სანთელი დაიხუროს ამ ლეველის მაღლა და
და მაგ შემთხვევაში შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ ბაზარი შეიძლება ჩამოვიდეს აქ გასატესტად, ნახოთ 4 საათიანზე თუ არის რამე. 4 საათიანზე დიდად ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ აი აქ ვხედავ, რომ ეს იდეალური დროპი, ან ეს არის იდეალური კონფირმაცია, მეგობრებო, რომ ბაზარი აქ წამოვიდეს, გაიტესტოს ეს ლეველი და წავიდეს მაღლა. ან ყველაზე ნეგატიურ სცენარზე შეიძლება რომ ბაზარი აქ წამოვიდეს, სხვათა შორის აქაც ბევრი შეხებები და აქაც იდეალური კონფირმაციები გვაქვს. ანუ ორი სცენარი გვაქვს, შეიძლება აქ ჩამოვიდეს, შეიძლება აქ ჩამოვიდეს და შემდეგ გავტესოთ $2350 პლუს მინუს, რომელიც იქნება ესე ვთქვათ, აქედან კიდევ 20% დამატებით, ანუ ხვდებით რა მხოლოდ პროცენტებზე არის აქ საუბარი და აქედან რომ ავიღოთ, რა თქმა უნდა, უკვე თითქმის 30%. თუ ამ ლეველსაც გავარღვევ და უკვე მაღალთა ლეველს დავარეჯექტებთ, რა თქმა უნდა, ბოდემი არასდროს არ უნდა აიღო, მაგრამ მოდი ახლა ვთქვათ, პლუს მინუს 60%-ს აიღებ და საშუალოდ რო ვთქვათ, აქ იყიდე 60%, ანუ იდეალური არის. ანუ ამაზე უკეთესი მოგებები, ანუ რა ვიცი, რა უნდა დააფიქსირო. ახლა ჩვენ აქ ბაზარი შეიძლება რა თქმა უნდა აქ წავიდეს, აქ ითამაშოს პინგ-პონგი, ითამაშოს, გაარღვევს ეს გაარღვევს და მერე წავიდეს და კიდევ ესე ვთქვათ, დაბალი ლეველები გატესტოს და რავი 1500-ზე და 1300-ზე წავიდეს, მაგრამ შენ უკვე 60%-იანი მოგება გაქვს გაკეთებული და რა ბერ მარკეტი, ანუ ვერ გამიდი, ანუ იდეალურ მოგებაში იქნები პირიქით. იმ ხელა მოგებას დააფიქსირებ, რომ კიდევ და დროპებზე იყედი და ესე ხდება ფულის გაკეთება, მეგობრებო, კრიპტოში, სხვანაირად კი არ ხდება. გადავიდეთ ისევ დღიურზე, მეგობრებო, ანუ რას ველოდებით ეთერიუმზე? ეთერიუმზე ველოდებით, რა თქმა უნდა, აი ამ ლეველის გარღვევას, ეს ლეველები უკვე გავარღვევთ, ვნახოთ აქ რიტესზე თუ წამოვა, შემდეგ გავტესტავთ ამ ლეველს, აქ რა თქმა უნდა, დაინტერესებული ვარ შორტებისთვის, ანუ შორტებში ვარ დაინტერესებული, მაგრამ ეს ყველაფერი ფასში, რა თქმა უნდა, დაველოდებით ბაზარს როგორ რეაქცია ექნება ამ შემთხვევაში და თუ ამას გაარღვევს, რა თქმა უნდა, ლონგებით ვარ დაინტერესებული და ტარგეტი იქნება უკვე $2900. ამიტომ მეგობრებო, ანუ მართლა ვერ ხვდები, თქვენ თუ ხვდებით, თქვენ ამიხსენით, ვიდეო აქ აშვება. კარგი, ვიდეო არ მუშაობს. მოკლედ მე და ტექნოლოგია not good friends. იმედია ყველაფერი გასაგები იყო თქვენთვის, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, აუცილებლად დასვით კომენტარებში. და რას ფიქრობთ თქვენ, გვექნება თუ არა კარგი წელი და იქნება თუ არა კარგი წელი კრიპტოსთვის.